დაშორებით მდინარე ჩაქვისწყლის მარცხენა მხარეს სოფელი ჩაისუბანი მდებარეობს. ქობულეთის რაიონის ეს ერთ-ერთი უძველესი სოფელი თავისი სიდიდით და ისტორიული წარსულით გამორჩეულია. ისტორიული წყაროების მიხედვით ეს იყო დასახლება, სადაც ფუნქციონირებდა მეტალურგიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კერა, რომელიც მონაწილეობას ხებულობდა კოლხური კულტურის ჩამოყალიბებაში. ასე რომ, ერთად ვიმოგზაუროთ სოფელ ჩაისუბანში და უკეთ გავიცნოთ სოფლის ისტორია. მეტრი სიმაღლეზე მდებარეობს და ჩაისუბნის თემს მიეკუთვნება. მას ჩრდილოეთით სოფლები ხალა და გორგაძეები, აღმოსავლეთით მტირალას ეროვნული პარკი, სამხრეთით ციტრუსის მეურნეობა და დასავლეთით ჩაქვი ესაზღვრება. ამჟამინდელი მონაცემებით სოფელ ჩაისუბანში 720 კომლი ცხოვრობს. Ჩაისუბანში თემურ დუმბაძეს ყველა კარგად იცნობს. Ის წინაპრების დანატოვარ უძველეს საქმიანობას არივიწყებს და ტრადიციულ მუსიკალურ საკრავს ჭიბონს ამზადებს. Ის არის ერთ-ერთი გამორჩეული ოსტატი, რომელიც ჭიბონის დამზადების პარალელურად უძველეს მუსიკალურ საკრავზე ტრადიციულ აჭარულ სიმღერებსაც ასრულებს. Mulțumesc. Cărgat cu rogor gigit hot. Didi mai doba aramișaus. Rogor cuvici sopel și ambo bendram cu el cibon samzade. Ki. Mă gui ca uita ba vinga saulat cibonis momzade ba dar aștir de ba mis da samzade. Es ma saula mama ce ma. Mama ce mi ugrau da. Pau și vii ca via ser vați hrațlis. Da, bogorev de gagete ba și da, istavle, da, scoli sa sa și ugrau de. Comule ce ugrau de gamoslebze. Hand-i-hand. Colectiv și bucurau, bine, se cuvau, da? Asta,
Da, bolos. Tan vaketeb, tan uqidi amas me saertot. Kas kasaqita, tan sableps vadzlevs, koleps vadzlev, qolapersi mashobit. Da chibonis momzadebas ra shirdeba da ramdeni dro unda. Chibons shirdeba tavisi masala. Es ari tsatskhvi. Es. Me gavakete akhla 2 dghis ukanes, akhali chibons vaketeb ager. Es chibonia, akhals vadzqop. Tsatskhvis guli amoujri, ase gavaketeb. Amas mouxni. Es ari dednebi. Dedani, 2 dedania. Amas chovshvabshit gamousantlav taplistantelia es pirada tviton taplistanteli chovsantlav amas davdeb qants gavaketeb gamoujeri gamoutli amas mevazmet as es ukve mzadari magra amas tasverdla unda aginakhat 5 plisi unda gaageto ari 6 yani sazandari ari tiboni 5 yani turkechi vnakheme quella ruaiania zogi magram es tiponi gudastviria raqidan shamovda chventan saertot gudastviri da shemdak miabnev no mere miwabnev aset mere enebi maqs ager agetebuli საერთოდ პირველი არის ეს პირველი მარჯვენა კუთხე, ამას ჩავდებ ტაგერაზე. აჰა. გასაგებია? ამას გუშვებ დახანე. ეს მეორე ხმა. პირველი და მეორე ხმა. პირველი და მეორე. თუ ხმა არ გამევიდა, ტიპონს ვერ დუკრა. უნდა გამოვიდეს. ერთნაირი ხმები და გამევიდეს იქანე. ხანდახან მოწყობაში 3 დღე მჭირდება. ხანდახან ერთ საათში მოვაწყო, 5 წუთში მოვაწყო. ასეთ ენას მე რო დავშდები ხუთ ექსენას გავტეხავ მაგალითად გავაფუჭებ ხა თუ ნერვები ეგეჩალა აღ ვერაფერს ვერ მოვატყო და ისე ერთი ჭიბონის მომზადებას თავიდან ბოლომდე რამდენი დრო ჭირდება ახლა ზამთარში ძალიან ძნელია რომ სიცივია ისადა ზაფხულში 14 დღე 10 დღე 12 დღე თან გავაკეთებ ერთ ჭიბონს მოვატყო ჭიბონის მომზადებასთან და გაკეთებასთან ერთად უკრავთ კარგად აჭარულ მელოდიებს. ზუსტად ამ თქვით რომ ბავშვობაშიც უკრავდიო. აი დაგვეკარით, აბა თუ შეგიძლიათ თქვენს მიერ გაკეთებულ ჭიპონზე ერთი კარგი აჭარული მელოდია. მიდოუკრათ კიდე? არა, ეხლა ბევრი რო არ გაგვიგრძელდეს, არ გვინდა რომ თქვენც მოგაცდინოთ, ჩვენ გავაგრძელებთ სოფელ ჩაისუბანის დათვალიერებას, გამიხარდა რომ გაგიცანით და მიხარია რომ ასეთ საქმეს ეწევით და არ ივიწყებთ წინა პრაქტიკას. ძალიან დიდი ბოდიში, მადლობთ. დიდი მადლობა, გაიხარეთ. ჩაისუბანი აჭარაში ერთ-ერთი უძველესი სოფელი არის. საკმაოდ მისი დიდი წარსულით და თავისი ისტორიით. ჩაისუბანი ადრე წოდებული იყო შუა ჩაქვის სახელწოდებით. ოსმალეთის შემოსევის დროს ჩაისუბანს დაერქვა სახელი შეუცვალეს და დიდი ჯამე. გამომდინარე იქიდან, რომ ამ ჩაქვის ხეობაში
რამოდენიმე სოფელი არსებობს და ყველაზე დიდი ჯამე აქ იყო ჩაისუბანში და ამიტომაც სახელწოდება მიიღო დიდი ჯამე. შემდეგ გასაბჭოების შემდეგ ჩაისუბანს ეწოდა სახელად ჩაისუბანი. გამომდინარე იქიდან, რომ ყველაზე დიდი რაოდენობით ამ სოფლებს შორის ჩაისუბანში გაშენდა ჩაის პლანტაციები. 82 წელი ჩაისუბანში შემისრულდა, 83-ში გადავდექი და მე ჩემი სოფლის სიყვარული იმიტომ აქვს ასე დიდი, რომ ჩაისუბანი მდებარეობს ისეთ გეოპოლიტიკურ მდებარეობაზე, ზღვას გადაყურებს ნებისმიერი ოჯახი და რომ გაიხედოთ ზღვის ხედი მოჩანს, ზღვისა და მთის ჰაერით გაჯერებულ ადამიანს როგორ არ უნდა გიყვარდეს შენი სოფელი. წინაპრებიდან გამომდინარე, როგორც მე ძვირძვირი მოსახლე ამ სოფლის, ჩემი წინაპრებიდან მახსოვს, რომ რამოდენიმე ტოპონიმი არსებობს, განსაკუთრებით ისეთები, რომელიც უკავშირდება სადღაც სხვა ქართულ ტოპონიმებს. აი თუნდაც იერუსალიმიდან გაცამანია არსებობს, აქედან მესონი, ქვისხიდი, დოლაბი, შუამთა, კიბელაური და ასე შემდეგ. რამოდენიმე ათეულს ითვლის ეს, 78-ამდე აღწევს ეს ტოპონიმი, რომელიც აი ჩაისუბანში არსებობს დღემდე. გაცამანია, რომელიც ერთადერთი უკავშირდება გაცამანიას ბაღის ისტორიას, ალბათ აქედან წარმოიშობა, იმიტომ მე ეს ადგილმდებარობა ისეთი ლამაზად გამოიყურება, ისეთი, რომ ალბათ აქედან შესატყვისია ეს რაღაცა. აი ასეთი, თუნდაც აი მეორე შუამთა, რომელიც მთებს შორის არსებობს. აი ნამონასტრები, მონასტრის წყალი გვაქვს, მონასტერი არსებობდა, აქედან გამომდინარე მონასტრის წყალი დაარქვეს და ნამონასტრები ქვია მას ადგილს. ხალხია განსაკუთრებით თბილი, აი ეს გვარები ისე ერთმანეთში შერწყმული, რომ აი სითფოს მეტი არაფერი არ მოდის ამიდან. დაახლოებით 50 წელი ესქვა დიდი ჯამე ჩაისუბანს და მანამდე ესქვა მესია, ასე წარმოშობით არის ჩაისუბანი მოხსენებული მესიად. და ცხოვრობენ უამრავი გვარები, ძირძველი გვარები არიან ჩაისუბანში, 4 გვარია შემორჩენილი: გურგენიძე, კობალაძე, ურსუბაძე, ბასილაძე. უამრავი გვარი არის, ნუ თანდათანობით შემოსული უამრავი გვარი. არის ბევრი გვარი წასული, ესე იგი წასლილი, რომ აღარ არსებობს აქი. არიან ჭურკვეძნები, ცეცხლაძნები, აბაშიძეები, დავითაძეები, გორგილაძეები, ბევრი ზემოაჭარიდან ჩამოსული ისა აქ ცხოვრობენ. უამრავი გვარები არიან, ზოგი ქამადაძეა, ზოგი შარაშიძეა, ზოგი ბევრი გვარია ძალიან. ქედიდან, შვახევიდან. და დავსახლეთ ყველა, ვართ ერთად ჩახუდებული, ასე რომ არანარი პიარა გვაქვს კონფლიქტი. ვართ ერთად.
სოფელ ჩაისუბანში ძმების ოლეგ და ჯამბულ ყურშუბაძეების და ადგილობრივი მოსახლეობის დიდი ძალისხმევით წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია აშენდა. Tatăl este soplis centrul și îndebare obstar, rugur să-i dau de asrul lebis procesia. Maliac Breuli, țirul lucrurilor active urat de aitreps. Eglisia, David, cred, orieta s-a vătăci. Orieta s-a vătăci. Mi-a ce mi-a zis, e toplu, e tahmobit. Gada, cred, e tocmai așa nebie, eglisia. David, cred, orieta s-a vătăci. Upali se zad mi-a zis, cu arlu mada, surbili cu ce nu, gaiu gete, bia, horeba și da gueti, e setic, valirom. Și cu toate șeferheva, obiecturi, subiecturi, mi se zice, zgomul magram, mai ți-mi dio da, gargat, ce ne luba. Vorie, tas, tatăl și go, gasna, fundamentul, ce au ascet, s-a zircul, ce au ascet, gasna, gasna, zice, trebuie da, mațhorubeli, ce ai subnista, meupes, Dimitri, s-a mai dobit, mohta cu trebam să. Și de când ai scodă, dai scodă, am dozozozozit, mi-i vedit, au așenit. Ne ძალიან ბედნიერი ვარ, უყურებ ხალხს, ახალგაზრდობას, ინათლება, მოდიან გვეხმარება ახალგაზრდობა და დაინტერესებული არის და უყურდება ღვთის და მის სიყვარული და დიდი დატვირთვას აძლევს კიდევ ეს ჩვენი ეკლესია.
ბინადრობს უხუცესი ბება, რომელიც 113 წლისაა. ასაკის მიუხედავად უმიან ყურშუბაძე იმდენად მხნედ გამოიყურება, რომ ცდილობს წლების განმავლობაში დაგროვილი გამოცდილება თანასოფლელებს გაუზიაროს. მოდით ჩვენც გავიცნოთ ხეობის ყველაზე ასაკოვანი ქალბატონი. გამარჯობა უმიან ბებო. Ani gădăm prenim prin velebis migrații scvălaze vitro de repania s-a dat scovelți ura ce mod gomaze scandinavii din rusetii scăbidenta centraluri azii din octat hutmeti sahiobis milion de meti gădăm prenim dacă beli prin veli cam să zăm treblat samhret aprikis el miem zaureba. Sorit regionis unikaluri topografie de climatic განაპირობებს ამდენი ჩიტის ერთად გილას თავმოყრას, რასაც მთელ მსოფლიოდან ბიორდვოჩერები ყოველწლიურად აკვირდებიან. Adgeli ახლა სადაც ჩვენ მდგავართ, გამორჩევა უნიკალურობით ის
ერთ-ერთია იმ 4 ადგილს შორის ევროპაში, სადაც ხდება ფრინველთა მიგრაცია. ის ახლოს გა სიცილიას, ბოსფორისა და გიბრალტარის გადაწებულ ფრინველთა გადამფრენის სეზონურ გზას შორის, სადაც მიმდინარეობს ფრინველთა გადაფრენა. იმის მიუხედავად, რომ ფრინველები გადმოდიან აღმოსავლეთ კავკასიონის ქედს, ისინი ვერ მიდიან ისეთ სივრცეებში აღმოსავლეთ საქართველოს აღმოსავლეთ ნაწილებში, სადაც არ არის წყლის ზედაპირი. ამიტომ ისინი იშლებიან კოლხეთის დაბლობზე, ისინი თავს არიდებენ მესხეთის ქედის გადავლაზე, ამიტომ იმ ვიწრო სივრცეში, სადაც ჩვენ ახლა ვდგავართ და ზღვის სივრცეს შორის არის დაახლოებით 12 კილომეტრი, უპირატესობას ანიჭებენ, რომ გადაიარონ თურქეთის საზღვრისკენ. შემდეგ ისინი ერთმანეს სცილდებიან და მიდიან ისევ რუსეთის დაბლობებისთვის. ეს ადგილი უნიკალურობით იმით გამოირჩევა, რომ მსოფლიოში არის დიდი დაინტერესება, მოდიან მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან. შარშანდალი მონაცემებით აქ იყო 12 ქვეყნის წარმომადგენლები, რომლებმაც დააკვირდნენ ფრინველებს და აღრიცხეს ისინი. ბიორდ ბოჩერების 2014 წლის მონაცემებით აქ გადავიდა დაახლოებით მილიონზე მეტი მტაცებელი ფრინველი, რომელიც გაერთიანებული იყო 35 გვარში და დიდი რიცხოვნობით გამოირჩეოდა. ამის გარდა ტურისტების ჩამოსვლით ძალიან დაინტერესდა ჩვენი მთავრობა, ეკოტურიზმის დეპარტამენტი აქტიურად მონაწილეობს მასთან. მან დიდი მნიშვნელობა მიანიჭა სოფელს და სოფელში განვითარდა ეკოტურიზმის დარგი. ეს დიდ პოტენციალს მოუტანს ადგილობრივ მოსახლეობას, დაინტერესდებიან, ჩამოვლენ ტურისტები და ადგილობრივი მოსახლეობისთვის ეს იქნება ძალიან მომგებიანი. ქართველი მეცნიერებისთვის სიახლე თავიდანაც ვიცოდით ამ ადგილის შესახებ, მაგრამ ასეთი დიდი დაინტერესება არ ყოფილა, რა თქმა უნდა, დიდი აღმოჩენაა და დიდი ხელშეწყობა არის ახალგაზრდა მეცნიერებისთვის, განსაკუთრებით ზოოლოგებისთვის. ჩაისუბანი ჩაქვისწყლის ხეობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სოფელია ისტორიულ არქეოლოგიური თვალსაზრისით. აქ ძალიან ბევრი არქეოლოგიური ძეგლი იქნა გამოვლენილი. სოფლის არქეოლოგიური დაინტერესება პირველად 1954 წელს მოხდა შემთხვევითი მონაპოვრის საფუძველზე, როდესაც კოლმეურნეებმა ციტრუსების პლანტაციის ნიადაგის მომზადების დროს აღმოაჩინეს ბრინჯაოსაგან შემდგარი სამეურნეო და სამიწათმოქმედო იარაღები. შემდგომ აღნიშნული მასალა გადაეცა ბათუმის სახელმწიფო მუზეუმს და დღეს სამეცნიერო ლიტერატურაში ეს განძი ჩაისუბნის განძის სახელით არის ცნობილი. დადასტურდა, რომ სოფელ ჩაისუბანში ძველი წელთაღრიცხვის მეორე ათასწლეულის ბოლოსა და პირველი ათასწლეულის პირველ ნახევარში ფუნქციონირებდა ფერადი მეტალურგის, კონკრეტულად ბრინჯაოს წარმოების მნიშვნელოვანი კერა, რომელმაც შემდგომ საფუძველი დაუდო რკინის მეტალურგიის წარმოებას. რკინის მეტალურგიისათვის დამახასიათებელი მასალები და თავად ქურა სახელოსნო აღმოჩნდა ჩაისუბანში, მდინარე ძვიწყლიპირის მარცხენა სანაპიროზე. აქ არქეოლოგიური გათხრები განხორციელდა 2000 წელს, რომელსაც ხელმძღვანელობდა ბატონი გია თავამაიშვილი, და გათხრების შედეგად დადასტურდა, რომ ეს ქურა სახელოსნო ძველი წელთაღრიცხვის მე-19 საუკუნეებისა უნდა ყოფილიყო. 2012 წელს აი ამ მონაკვეთში აღმოჩნდა ქვის სანაყი, რომელიც ასევე ლითონის წარმოებასთან არის დაკავშირებული. ლითონის მწარმოებლები
თავდაპირველად მადანს ანაწევრებდნენ სწორედ ასეთ ქვის სანაყებში და შემდგომ ხდებოდა მათი ქურებში გამოდნობა. გათხრები აი ამონაკვეთის გარდა, აი ეს ამონაკვეთს ეწოდება შუამთის ნასაყდრალის გორა. ჩვენ შუამთის გორა ნამოსახლარს უწოდებთ იმის გამო, რომ არქეოლოგიური დაზვერვების შედეგად აქ მრავალი სხვადასხვა ეპოქის ნივთიერი მასალა გამოჩნდა და პირველად როგორ ჩანს აი ამ მოედანზე და სწორედ გორის ბორცვზე, ბორცვის თავზე დასახლებული ადამიანი. Dinari, cita bună perii, dacă se poate sofoci, dar să ne vii sau că ești sau adică la dicta. Გამარჯობა, გობზანდით. Კიდევა უფალს. ძალიან კარგად. ხელზე საჭმელს. რა თქმა უნდა. აი მოგვიყევით აბა, შეიძლება. მე გაჩვენოს ჩვენ. როდის დაიწყა საკალმახე მეურნეობის გაშენება და დღესდღეობით რამდენი ბასეინი გაქვს? კი ბატონო, ეს არის 6 წლის ნამუშევარი. ამოქმედარი ძალიანად. და ყავს ერთი რამდენი 9-10 ბასეინი და ტევადობა, როგორც ტევადობა თევზის 7 ვატრონის თევზის გამოყვანის უნარი აქვს. ტერიტორიულად რო შეუძლია რო ამ მეურნეობამ იარსებოს და 7 ვატრონის თევზი ავზარდოთ. რამდენად გაწყვეტინათ ისე და როგორც ვიცი აქ ძალიან ისეთი ადგილი იყო, ანუ კლდეები იყო, მდინარეში პირდაპირ. როგორ მოახერხეთ? ამას საკმაოდ შრომა დაჭირდებოდა. ფაქტიურად მოიფიქეთ, ბუნები და გამომდინარე კარგი ტერიტორია იყო. არ უყვარს ძალიან სიცხე თევზს და არის სიგრილე. უმეტესად საფულის პერიოდში, ასე 4 საათის შემდეგ უკვე ნაკლებადაა სიცხე. არის თავისუფალ ტემპერატურა შეუწყო ხელი. სხვანაირად არ შეიძლება აქ რამე მოხდება. ძალიან შრომატევადია, რა თქმა უნდა. შრომატევადია. თვითონ გამოყავს ლიფსიტი, თვითონ ვაწარმოებთ. ამისათვის არის შეღავათი, რომ თვითონ რომ გამოყავს, ყავს დედოთევზი, ყავს გვაქვს ალიფსიტი გაკეთებული და ნუ იმ დონეზე არა, როგორც უნდა სახელმწიფო დონეზე არა, მაგრამ გლეხის პირობებში კარგია, ნორმალურად აქვს. და რა თქმა უნდა, შვილებს ასწავლით და კი, რა თქმა უნდა, მთლიანი ოჯახი შრომობს. ბავშვები მოძილები არიან, 21-ის ბიჭები არიან და ჩემს გარშემო დამოკიდება შეუძლია ბევრი ამი აკეთონ. ძირითადად ტურისტები საიდან ჩამოდიან და განსაკუთრებული მოწონება როგორ რა იმსახურებს? კი ბატონო, პირველ რიგში ბუნება და შემდეგ რა თქმა უნდა სიზუფთავე მომსახურება, ყველაფერს აქვს მნიშვნელობა. უცხოელი ტურისტები მყავს. ხოლო ერთის განმავლობაში ძალიან კარგად იმატა. ძალიან ხარია წარმატებას გისურვებ. Ხო შეიძლება რომ ჩვენც დავიწყოთ. რა თქმა უნდა, აბა. როგორ ხდება მაინტერესებს ამოყვანა? ხაზი. ო, მე ამოვიღეთ თქვენ მოგართ. აგენაცო. ხოდა? ეხავზე წავიდოთ. კი ბატონო. მოგვიწევთ კალმახი, მე დაგეცნობები თქვენ დაანგელეთ თქვენი საქმიანობა, სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა, დაწყება. მადლობა თქვენს.
დღეს ჩვენ სოფელ ჩაისუბანში მოვამზადებთ ადგილობრივები აშურას ეძახიან. მასში შედის სხვადასხვა ბაღჩეული, მარცვლეული, ტკბილეული და ხილი. Ამ კერძის მომზადება სოფელში განსაკუთრებულ დღესასწაულებს უკავშირდება. Vimqopebit sofel Chaisubanshi vamzadebt ert-ert uzveles kerts, romelsats ashura khuia da romlis momzadebashits dges chven kalbatoni nanuli dagvekhmareba. Kalbatoni nanuli. Ra aris saciro imistvis rom es zveli kerdzi momzadedes. Es am zvel kerts zalyan bevri rames sjirdeba. Upirveles qovlisa sjirdeba mokharshuli simindi, gaptsknili, legvis muraba, tsqavis muraba. Ხილი გათეთრებული, ნიგოზი გათეთრებული, ვაშლი, ხორბალი, ბრინჯი, თაფლი, ხაპი და პორტოხალი. Ძალიან საინტერესო შემადგენლობაა და მოდით შევუდგეთ გაკეთებას. Და შეიძლება ცოტა ციკვი მარილი, სულ ცოტა. გემოვნებით. გემოვნებით. ძალიან კარგი, მოდით შევუდგეთ ამ კერძის მომზადებას და აი როგორ უნდა დავიწყოთ? Სხვათაშორის ყველაზე პირველად იხარშება სიმინდი. Სიმინდი უნდა იყოს მოხარშული, რომ დიდი დრო სჭირდება. Ამიტომ გავცნილი, მომზადებული და ჩავხაროთ. Შემდეგ უკვე სიმინდის შემდეგ რა უნდა მოვაკავოთ? Უნდა ჩავყაროთ ბრინჯი. მოგაწყდებთ? დიახ, ბრინჯი. Მოვიტანოთ. Ესე იგი, გასაგებია, ყველაფერს ჭირდება თანმიმდევრულად ჩაყრა. კი. მოდით მაშინ ჩავყაროთ ზოგს. მოდით ჩავყაროთ ზოგს. ჯერ ხორბალს ჩავყრი. დიახ. თქვენ თხილი. ეხლავე. შეგიძლიათ რომ თხილი ჩაყაროთ. დიდი მადლობა. აი ჩავყაროთ. Ხალბატონ ნანილ, რა მაინტერესებს იცით? თქვენ მინ გასწავლათ აშურას მომზადება? აშურის მომზადება გაკეთება მასალა. ჯერდედა მთილმა, მაგრამ ძველი ტრადიციული კერძი არის. ეს კერძი არის, როგორც ნოეს კიდობანში იყო მოგროვილი ხალხი, შეტანილი ქონდა სანოვაგე და უკვე რო გამოდიოდნენ წყლიდან. Marage ქონდა ძალიან სწორი. Ის რა ქონდა, ის რა ქონდა, ეს შეაგროვეს, გააკეთეს და სახელად დაარქვეს აშურა. Რაც გექნება, მსხალი იქნება, ჯვირასვია, მაღვალი იქნება, ყველაფერი სჭირდება. Ხდება კიდევ, როცა კიტრი ყვავილობს, მაშინაც კეთდება, უშობიან შინ კიტრის ყვავილს. Ძალიან საინტერესოდ გამოიყურება. ხოლმე ჩვენოთ მაყურებელს როგორია სულ ყოფილი აშურა? ყველა ინგრედიენტი მომწონს. ნამდვილად ეტყობა, რომ უკვე კეთდება. დასრულდა უძველესი კერძი აშურას მომზადება.
რომელსაც სოფელ ჩაისუბანში საკმაოდ ხშირად ამზადებენ. Მოკლედ, თუ თქვენ დაგაინტერესებთ ამ ტრადიციული კერძის დაგემოვნება, აუცილებლად უნდა ესტუმროთ სოფელ ჩაისუბანს. Ქართული სიმღერის საშემსრულებლო მანერა სოფელ ჩაისუბანში დღემდე შემორჩა. Ეს არის კუთხე, სადაც ვოკალური და ფოლკლორული ანსამბლები ცდილობენ ტრადიციული სიმღერა თუ ცეკვა თაობებს შეუნარჩუნონ. Სწორედ ერთ-ერთია სოფლის კლუბთან არსებული ანსამბლი, რომელსაც ადგილობრივები ღიმილის ბიჭებს ეძახიან. Გამარჯობათ! Როგორ ძანდებით? Ღიღინებდით, როგორც ხედავდა, შეგაწყვეტინეთ, მაპატიეთ. Გესტუმრეთ, ესე იგი, ჩვენ ვაკეთებთ და გადაცემას სოფელ ჩაისუბანზე მოვიარეთ ეს სოფელი, დავათვალიერეთ და რა თქმა უნდა აქედან არ წავალთ, ისე რომ არ მოვისმინოთ თქვენს მიერ შესრულებული სიმღერა, რომელსაც ასე უფრთხილდებით და თაობებს უნარჩუნებთ. მოგვიყევით, აბა, თქვენმა ანსამბლმა როგორ მოახერხა ამ ყველაფერის შენარჩუნება და რას მოღვაწეობთ დღეს? ჩვენი ანსამბლი ძალიან დიდი ხნის წინ თითქმის ჩვენს ახალგაზრდობაში ჩამოყალიბდა. ეს ანსამბლი შეკრებილია ყველა იმ ხელოვანი ხალხის, ვისაც სიმღერა შეუძლია, და ეს ბიჭები შეკრებილები ვიყავით იმ თავიდან, და როდესაც შევეხმიანეთ ურთერთს და ჩამოვაყალიბეთ ერთ სიმღერა, რომ ვიმღერეთ, მოგვეწონა ჩვენი რეპერტუარი და გავაგრძელეთ სიმღერების წარმოთქმა, შესწავლა და ვეძებთ ჩვენ ძველი სიმღერების დავიწყება. არ გვინდა რომ მიეცეს ჩვენი ძველი სიმღერების ოქროს ფონდი სიმღერების, და რომლებიც დღევანდელობამდე მოაღწია, გვინდა რომ თაობებს გადავცეთ. მიუხედავად დღევანდელი ცხოვრებისა, ყველას ჩვენი პრობლემები გვაქვს ცხოვრების და ვინ სად გარბის სამსახურში, ვინ როგორ, მაგრამ დიდი დროს მაინც პოულობთ. დროს მაინც პოულობთ. თავარი ეგ არის. ხანდახან ჩვენ ღვინის ნაჟურს, როგორც ქვია, ვაგემოვნებ და იმ როგორც ქართულ კაცს შეეფერება, სამი ჭიკის მერე ერთ კანს ძირას ჩავაღიგინებ. და ახლა რას შეგვისრულებთ, აბა რო გითხრათ? ჩვენ ახლა შევასრულებთ ჩემი აჭარულ მაყრულს. აჭარულ მაყრულს შევასრულებთ. სიამოვნებით. დიდი სიამოვნებით. სიამოვნებით მოვისმენთ თქვენს მიერ შესრულებულ აჭარულ მაყრულს. მადლობთ. დიდი მადლობა. ჰორი რავო! ჰორი რავო! მოგრიხარია აბარელი ელორელა მოყავს ლამაზი ქალია ორელარერა ნათელიო აბარელი ნელორელა მოგვინათელ სანთელიო ორელალერა ჰეო ორილავო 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 ქალი მოხავს ლამაზიო აბარელი ნელორელა გვიზალელ დარბაზიო ორელალერა ჰეო ორილავო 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 დელდამ ფილო გამოიგარეთ აბარელი ნელორელა პადარძალი ჩაიბარე ორელალერა დღეს სოფელ ჩაისუბანში, რომელიც ჩვენ ერთად გავატარეთ. უძველესი ისტორია და ულამაზესი ბუნება. მოკლედ, ბათუმიდან არც ისე შორს თქვენ ნამდვილი სასწაული გელოდებათ.